დაბრუნდით ვიფასტალე მაყურებლებო პირდაპირ ეთერში და როგორც დაპირდით უკვე შემოგვიერთდა დეკანოზის ურაბ ცხოვრებაზე დღეს ჩვენ მასთან ერთად ვისაუბრებთ წმინდა მიწაზე გაბრწყინებული ქართველი მოწამების შესახებ. მოგესალმებით მამალ ზურაბ დაგლოცით. კიდობა მე ხმ დაგლოცოთ დღეს სამი დიდი ქართველი წმინდანის ხსენების დღე გახლავთ. ეს არის წმინდა პროხორე ქართველი, წმინდა მოწამე ლუკა იერუსალიმელი და ასევე წმინდა მოწამე ნიკოლოს დვალი. ისინი მათი ხსენება არის ეს დღეს დადგენილი ეკლესიის მიერ და ჩვენ ვხედავთ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ისტორიიდან, რომ ქართველი მოღვაწეები იღწოდნენ სულიერ ასპარეზზე არამარტო საქართველოში, არამედ სხვაგანაც, უცხოეთში, და მათ შორის არამარტო იღწოდნენ, არამედ მოწამეობრივათაც აღესრულებოდნენ. აი ამ სამი წმინდანიდან ორი მოწამეობრივად აღსრულებულია, ესა ლუკა იერუსალიმელი და წმინდა ნიკოლოზ დვალი, ხოლო პროხორე ქართველი კი წმინდანად შეირაცხა იმ დიდი ღვაწლის გამო, რაც მან დასდო წმინდა მიწის სავანებ და პირველ რიგში ჯვრის მონასტერს. ასევე ამ სამი წმინდანიდან ორი დაკავშირებულია იერუსალიმის ჯვრის მონასტერთან, იმიტომ რომ როგორც პროხორე ქართველი, ისე წმინდა ლუკა იერუსალიმელი იყვნენ ჯვრის მონასტრის წინამძღვრები. და უნდა ითქვას, როგორც ეს სამეცნიერო ლიტერატურაში არის მითითებული, რომ მიუხედავად იმისა, რომ მრავალი მონასტერი ჰქონდათ ქართველებს წმინდა მიწაზე, მაინც ყველა ამ მონასტრის გამაერთიანებელი სულიერი ცენტრი იყო ჯვრის მონასტერი, როგორც ჩანს, მაინც მთავარი დასაყრდენი ქართველობისა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისა წმინდა მიწაზე სწორედ ჯვრის მონასტერი იყო და ბუნებრივია იქიდან ხდებოდა რაღაცნაირად გარკვეულწილად სულიერ ცხოვრების წარმართვას ვერ ვიტყვი, მაგრამ ყველას მზერა მიპყრობილი იყო მაინც პირველ რიგში ჯვრის მონასტრისკენ. მე მაინც პირველ რიგში მინდა ვისაუბროთ წმინდა ნიკოლოზ დვალის შესახებ, რომლის თაობაზეც მის ცხოვრებაში ნათქვამია, რომ იგი იყო ნათესავი დვალი. თქვენ მოგეხსენება, დვალეთი იყო ასეთ ისტორიული ქართული პროვინცია, ახლა სამწუხაროდ აღარ არსებობს და შესაძლებელია, რომ ის სწორედ დვალეთიდან იყო, იმიტომ რომ ნათესავა დვალი ალბათ ამას გულისხმობს, თუმცა სხვა მოსაზრებებიც არის გამოთქმული. ყოველ შემთხვევაში მთავარი ის არის, რომ ის იყო საქართველოს მოღვაწე და ბავშვობიდანვე, უბრალოდ დედის მუცლიდანვე, როგორც წერია მის ცხოვრებაში, იგი უფალ შეწირეს მშობლებმა. ესე იგი, მშობლები იყვნენ, რომ ძალიან მორწმუნენიო და მოსავნი, განსაკუთრებით მოსავნი წმინდა იოანე ნათლისმცემლისა. და უბრალოდ მის ცხოვრებაში დაზუსტებულია, წმინდა იოანე ნათლისმცემლისადმი არის ის შეწირული, მაგრამ ახლა ეს სწორად უნდა გავიგოთ, ბუნებრივია, რას ნიშნავს. აი როცა მოყვა თავიდანვე ადამიანს რაღაცნაირად განსაკუთრებულად, ესე იგი, მისი შეწირვა ხდება რომელიმე წმინდანისადმი. რა თქმა უნდა, აქ იგულისხმება ის, რომ პირველ რიგში ამ წმინდანს ცხოვრენ ფარველობას, განსაკუთრებულ ფარველობას ბავშვისთვის და ამავე დროს ცხოვრენ იმას, რომ მისი ცხოვრება წარმართოს მან თავის ნებისარებ, ანუ თავის შეხედულებისადმი. და ასევე თვითონ ამ ადამიანში ბავშვობიდან ღვივდება განსაკუთრებული სიყვარული წმინდანისადმი და მსახურება. ხა როგორ შეიძლება ემსახუროს ადამიანი წმინდას? რა თქმა უნდა, პირველ რიგში ლოცვით, პირველ რიგში მრავალრიცხოვანი თხოვნით, ვედრებით ამ წმინდანის სიმართ, თუ შესაძლებელი ხდება შემდეგ ამ ტაძრის აგება, ამ ხატის დახატვა, ან კიდევ რაიმე სხვა მსგავსი ღვაწლის გაწევაც შესაძლებელია. ამ შემთხვევაში აი ამ ფაქტმა, რომელიც მისი ცხოვრების დასაწყისშივე არის აღნიშნული, წმინდა ნიკოლოზ დვალის ცხოვრების დასაწყისშივე არის აღნიშნული, ითამაშა ის როლი, რომ შემდეგ რამდენჯერმე ჩდება სწორედ წმინდა იოანე ნათლისმცემლის სახელი მის ცხოვრებაში და აშკარად მისი ნები წარიმართება წმინდა ნიკოლოზ დვალის ცხოვრება. მაგრამ მიყვეთ თარმიმდევლობაც, ესე იგი, იგი ბავშვობიდანვე აღსილია სურვილით, რომ იყოს მონაზონი, მათა 12 ასაკში ის უკვე მონასტერშია და მოღვაწეობს კლარჯეთის უდაბნოში, ანუ სამხრეთ საქართველოში, მაგრამ აღივსება სურვილით, რომ მოიხილოს, მოილოცოს წმინდა მიწა. და არა მარტო მოილოცოს წმინდა მიწა, არამედ მოწამეობრივაცაც აღესრულოს. ესე იგი, მასში არის მოშურნეობა, ქრისტიანული მოშურნეობა
რომ დაასთხიოს სისხლი მისთვის, ვინც დაასთხია ჩვენთვის სისხლი, ანუ ქრისტიანთათვის, ვინც დაასთხია სისხლი და მართლაც ის გაეშურება წმინდა მიწისაკენ, იერუსალიმისაკენ და ამ დროს წმინდა მიწა არის უკვე მუსლიმთა ხელში, ანუ დაპყრობილია, ის არ არის თავისუფალი, ქრისტიანთა ხელში არ არის და როგორც კი ჩავაო იერუსალიმში, მეხსეულად შედისო მუსლიმთა საკრებულოში და ამ ხელს მათ ჯულს, ესე იგი ის ამ ხელს მათ ჯულს, ის განაქიქებს მათ ჯულს და ამბობს საჯაროდ, აღიღლებს იქ, რომ ქრისტე არის ჭეშმარიტი ღმერთი, ქრისტიანობა არის ჭეშმარიტი სარწმუნოება, ქრისტიანობას მიყავს ადამიანი ცხოვრებისაგან. რა თქმა უნდა, ეს არ შეიძლება რეაქციო დარჩენილიყო, იგი შეიპყრეს, გვემეს და გამოაძევეს იქიდან, მაგრამ შემდეგ მისინების საწინააღმდეგოდ წმინდა მიწის ქრისტიანებმა გამოიხსნეს იგი საპრობილი და იმიტომ რომ შეპყრობილი იყო, ის არამარტო გვემური, არამედ შეპყრობილი იყო. ამის შემდეგ მიდის იგი კვიპროსის მიწაზე და იქ მოღვაწეობს, კვიპროსზე მოღვაწეობს ერთ მონასტერში. მონასტერი მითითებული არაა, შესაძლებელია ეს ყოფილიყო რომელიმე ქართული მონასტერი, თქვენითიც კვიპროსზეც ქართული მონასტერი არსებობდა და აქ იგი დაახატინეს წმინდა იოანე ნათლისმცემლის ხატს. აი ჩდება კიდევ ერთხელ მის ცხოვრებაში ეს წმინდანი, ანუ მან ღვაწლი გასწია მის წინაშე, რომ ეს ხატი შეაქმნევინა და ამ ხატის წინ მრავალგზის და ხანგრძლივად ლოცულობდა და ერთხელ პირქვე დამხობილი იყო და ლოცულობდა და ამ დროს მას გონებაში ჰქონდა, რომ წასულიყო მთაწმინდაზე, ანუ ათონის მთაზე და იქ მოელოცა, იქ ემოღვაწევა, მაგრამ ხატისაგან ესმა ხმა, რომ რატო გინდა, რომ შეწახვიდე მთაწმინდაზე, შენ წადი ისე წმინდა მიწაზე და იქ ნახე ეთეთი ქართველი ბერი. ამ ქართველი ბერის სახელი სამწუხარო ცხოვრებაში არ არის ნახსენები, მაგრამ მითითებულია, რომ სწორედ ქართველ ბერთან უნდა მისულიყო, რომელიც წმინდა მიწაზე მოღვაწეობდა. როგორც ეს იყო დიდად სულიერი ადამიანი, დიდად სულიერი მოღვაწე, რომელსაც ჰქონდა უნარი იმისა, რომ ადამიანი განესწავლა და სწორ გზაზე დაეყენებინა და ის გასწავლი შენ, როგორ წარმართო შენ სულიერი ცხოვრება და როგორ, ესე იგი, წახვიდე შენ მოწამეობის გზაზე. ანუ აი ამ სიტყვებიდან ჩანს რა, ამ სიტყვებიდან ჩანს ის, რომ უფლისაგან შეწყნარებულია მისი სურვილი მოწამეობრივი აღსრულებისა, იოანე ნათლისმცემლისაგან შეწყნარებულია მისი სურვილი და შესაბამისად უფლისაგან შეწყნარებულია მისი სურვილი, რომ ეწამოს იგი და ეხა ხდება მისთვის გზის გამზადება აი ამ საოცარი მოღვაწეობისა. იგი მასა ჩადის წმინდა მიწაზე, მონახავს აი ამ ბერს, მიდის მასთან და გაანდობს მას ყველაფერი მას, რაც მან თვითონ იცის და აი ამ დროს, ესე იგი, ეს ბერი იწყებს მოღვაწეობას, ეს ბერი როგორც ღვთის დავალებას ისე იღებს ამ ყველაფერს და რა თქმა უნდა ლოცულობს ღვთის წინაშე, რომ იქნას გამჟღავნებული, როგორ უნდა წარიმართოს შემდგომი სულიერი ცხოვრება წმინდა ნიკოლოზ ძვალისა და ეს ლოცვა არ ჩება უპასუხო და მას ეცხადებიან ყოვლად წმინდა ღვთისმშობელი და წმინდა იოანე ნათლისმცემელი. აი კვლავ ნათლისმცემელი, ესე იგი, ჩდება ნიკოლოზ ძვალის ცხოვრებაში, კვლავ ის აქტიურად მონაწილეობს მისი გზის წარმართვაში და რა ეუწყება ამ ბერს? ამ ბერს ეუწყება, რომ უნდა წარგზავნოს მან წმინდა ნიკოლოზ ძვალი დამასკოში, სადაც არის ასპარეზი მისი მოწამეობრივი აღსრულებისა და მართლაც მიდის ნიკოლოზ ძვალი დამასკოში და იქ იმეორებს იგივე ღვაწლს. იქ კვლავ შედის მათ საკრებულოში, მათ მეჩეთში, კვლავ ხდება აღიარება ქრისტესი როგორც ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთისა, კვლავ ხდება განქიკება, ესე იგი მხილება ისლამისა, როგორც არასწორი რელიგიისა, როგორც არასწორი სარწმუნოებისა და შეიპყრობენ მას და ესე იგი გვემენ, ტანჯავენ. ისე აი თითქოს მეორდება რამდენჯერმე ნიკოლოზ ძვალის ცხოვრებაში ეს მომენტები, კვლავ გამოიხსნიან მას ქრისტიანები და ამის შემდეგ ის კვლავ შედის საკრებულოში მუსლიმებისა და იგივე ესე იგი აღსარებითი, ესე ვთქვათ, ღვაწლს მიმართავს, კვლავ აღიარებს ქრისტეს შეშმარიტებად და ისლამს და მის წინასწარმეტყველს კი ზეიტყვის, რომ ეს არ არის ჭეშმარიტება
რაღაც მომდა, ეს ძალიან ძიმე შედეგების მომტანი იყო ადამიანური გაგებით, იგი გაშოლტეს და შეაგდეს საპრობილეში. და ძიმეთ არის ახლა დასნეულებული და მაგრამ აქაც წმინდა იოანე ნათლისმცემლის მეშვეობით იგი განიკურნება. და რაღაცა მომენტში იგი არის, ესე იგი მას გაანთავისუფლებენ თითქოს და ესე იგი ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ მოწამეობრივი აღსასრული არ უნდა მოყვეს ამ ყველაფერს, მაგრამ შემთხვევით, და ის უნდა დაბრუნდეს იერუსალიმში, შემთხვევით მას იხილავს ამირა, რომელიც იცნობს ამ კაცს, იცნობს ადამიანს, რომელმაც მათი ჟური შეაგინა, შეაპყრობინებს მას და მიიყვანს ამირად ამირასთან, დენგისთან, და ეტყვის, რომ აი ეს არის ეს კაცი, რომელიც ჩვენს ჯულს აგინებს. და დენგისმა ესეთი ხერხი მიმართა, ნუ ჩოული ხერხი იყო, ხა არაფერი ამაში სიახლე არ იყო, ლიქნით დაუწყო თავიდან დაყოლიება იმაზე, რომ იქნებ როგორღაც შენ, ესე იგი, დატო ქრისტიანობა და წამოხვიდე და გახდე მუსლიმი. რა თქმა უნდა, მას სურდა, რომ აი ასეთი მებრძოლი ადამიანი, ასეთი აშკარა დაპირისპირებული მუსლიმებთან ადამიანი გადაებირებინა, ეს იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი მათი მხრიდან გამარჯვება, მუსლიმების მხრიდან გამარჯვება, იმიტომ რომ თუკი ადამიანი ესე გააფთრებით ებრძვის ისლამს და შემდეგ იგი დატოვებს ქრისტიანობას, ეს არის ძალიან დიდი დარტყმა იქნებოდა ქრისტიანთათვის და დიდი გამარჯვება მუსლიმებისთვის. მან ღვთისმშობლის, ღვთისმადლით და იოანე ნათლისმცემლის ლოცვით იგი ამას არ გააკეთებს, ნიკოლოზ ძვალი, და მაშინ მას მიუჯიან სიკვდილს, სიკვდილს მიუჯიან თავის მოკვეთით. და აღმოსავლეთისგან იზამსთვის, აი კიდევ ერთი ესე გამოვლინება უძველესი ტრადიციისა, ოდესაც ქრისტიანები ლოცულობენ აღმოსავლეთისგან პირი-პირით არიან და თავს და სიკვდილის წინ ამბობს ესე სიტყვებს: დიდება შენ და ქრისტე ღმერთო, რამე თუ მე ღისი გამხადე, რომ ვეწამო შენთვის, რომ მოუკვდე შენთვის. და მოკვეთენ თავს, მაგრამ აქ ხდება კიდევ ერთი რაღაცა საოცარი სასწაული. მოკვეთილი თავი შვიდგზის გაიმეორებს სიტყვებს: დიდება შენ და ქრისტე ღმერთო, დიდება შენ და ქრისტე ღმერთო. და აქ არ შეიძლება ადამიანს არ გაახსენდეს წმინდა იოანე ნათლისმცემლის მოკვეთილი ცხოვრება. ანუ წმინდა ნიკოლოზ ძვალი ებაძვა თვითონ თავისი ესე მოწამეობრივი აღსასრულითაც იოანე ნათლისმცემელმა. თქვენ იცით, რომ იოანე ნათლისმცემელსა თავი მოკვეთეს და მოკვეთილმა თავმა ამხილა ჰეროდე და ჰეროდიადა მისი მეუღლე უკანონო კავშირით, ესე იგი ჭეშმარიტება აღიარა და ეს ტყუილი და მათი სიბილწე ამხილა ყველას წინაშე. თვით მოკვეთილმა თავმა ამიტომ იყო, რომ ჰეროდიადამ ენა დაუჩხლიტა მას სადგისით, ნემსით, იმიტომ რომ ესე აი ამაც მართსა ეშმაკეულმა ცოფმა შეიპყრო ის, იმიტომ რომ ხედავდა, რომ მოკვეთილი თავიც კი ამხელდა მას. და აქ კი ნიკოლოზ ძვალის შემთხვევაში ასევე მოხდა, ესე იგი, თავის კვეთით მისი აღსრულება ქრისტეს გულისთვის, მაგრამ მოკვეთილმა თავმა უკვე აღიარა მუსლიმთა წინაშე ქრისტეს დიდება და ქრისტეს ჭეშმარიტი მერთობა. აი ასეთი საოცარი ღვაწლის ქომე გახალ წმინდა ნიკოლოზ ძვალი და მადლობა ღმერთს, რომ მისი დიდი ხატი შეიქმნა, დაიწერა რამოდენიმე წლის წინ და ამშვენებს ყოვლადწმინდა სამების საკათედრო ტაძარს. ცენტრალური შესასვლელიდან რომ შევდივართ ხელმარჯვნივ სვეტზე, მაღლა არის ეს ხატი, თქვენ იცით, რომ იმ სვეტებზე არის ნიშები, საკმაოდ დიდი მოცულობის ნიშები, სადაც თანდათანობით რომლებიც დამშვენდება აი ამ ქართველი წმინდანების ხატებით. და ეს პირველი ხატი იყო სწორედ წმინდა ნიკოლოზის ხატი და ამიტომ თუ როცა მოხდებით იმენ მოხდება სამებაში, აუცილებლად მოილოცოს ეს მართლა დიდი მოწამე და დიდი წმინდა, დიდი წმინდანი. ჩვენ დაახლოებით 5 წუთი რჩება მომავალ და აი მაინც ჩვენ ვახსენეთ პროხორე ქართველი, ახლა საუბრობთ წმინდა ნიკოლოზზე და წმინდა ლუკა, სამი გავრცინებული ქართველი, აქედან ორი წმინდანი. Ну თავისთავად ცხადია, რომ ყველა წმინდანი გამორჩეული ღვაწლით არის, არა ეკლესიის მხრიდან პატოდებული და აი მაინც აი ამ სამ დიდ ქართველს, რომელიც
როგორც აუბრის დასაწყისში ვახსენეთ, გაბრწყინებულია წმინდა მიწაზე. აი რა გამოარჩევდა, თქვათ, აი განსაკუთრებული ღვაწლი, რომელიც მათ გამოყოფს ღვაწლი. მე ვიტყოდი, რომ რაღაცა იმ მსგავსება არის. პირველ მსგავსების შესახებ ჩვენ უკვე ვთქვით, რომ პროხორე ქართველი და ლუკა იერუსალიმელი ორივენი იყვნენ იერუსალიმის ჯვრის მონასტრის წინამძღვრები. მაგრამ ლუკა იერუსალიმელს და ნიკოლოზ დვალსაც აერთიანებს რაღაცა, ეს არის სწორედ მათი მოწამეობრივი აღსასრული. ლუკა იერუსალიმელსაც თავი მოკვეთეს, ისევე როგორც ნიკოლოზ დვალს, და ლუკა იერუსალიმელი ისევე როგორც ნიკოლოზ დვალი, მისი მოკვეთილი თავი ადიდებს უფალს. ესე იგი, აი ესეთი ეს მომენტები, ეს ეპიზოდები არა მაინც გამორჩეულია ქართველ წმინდანთა ცხოვრებაში. აი სწორედ აღინიშნება, დაფიქსირებულია ლუკა იერუსალიმელთან და წმინდა ნიკოლოზ დვალთან, და ორივენი ამავე დროს ორივე სხეული დაწვეს. როგორც ჩანს, ეს იმ სურვილით იყო გამოწვეული, რომ მუსლიმებს არ უნდოდათ, რომ მათი წმინდა ნაწილები მერე თაყვანისცემის საგნად ქცეულიყო. მაგრამ ვერ მიაღწიეს მიზანს, და რატო ლუკა იერუსალიმელის ცხოვრებაში წერია საოცარი რამ, დაწვესო მისი სხეულიო. მაგრამ ეს ნაცარი, რომელიც დარჩა მისი სხეულიდან, ამ ეს ნაცარიო თვითონ მუსლიმებს მიქონდათო ეულოგიად და სამკურნებლად. წარმოგიდგენია თქვენ მუსლიმებს, ეულოგია რა არის? ეულოგია არის ყველა ის წმინდა, რაც იკურთხება. აი მაგალითად, ნაკურთხი წყალი ეულოგია, ნაკურთხი ბზა ეულოგია, თქო ცეფისკვერი ეულოგია და ყველაფერი, რაც სიწმინდე, რაც სიწმინდესთან არის დაკავშირებული. და ანუ აი ეს ფაქტი, რომ ნაცარიც კი გახდა სამკურნებელი და ეულოგია თვით მუსლიმებისათვისაც, კი უკვე იმის მანიშნებელია, რომ ამ დაწვითაც მათ ვერაფერი ვერ შეძლეს. და ორივეს ახლა ეს ნათლისე სვეტი სხვაგანაც არის, სხვა წმინდანების ცხოვრებაშიც არის დაფიქსირებული. მაგრამ ორივე შემთხვევაში, აი წმინდა ლუკა იერუსალიმელს და წმინდა ნიკოლოზ დვალის შემთხვევაში, ეს ნათლის სვეტი ადგება მათ, ესე იგი იმ ადგილს, სადაც ეს მოხდება. და კიდევ ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ აი ლუკა იერუსალიმელის და პროხორე ქართველის ფრესკა არის სვეტიცხოვლის ტაძარში, ჩრდილოეთ კედელზე, ახლოს საკურთხეველთან. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს ფრესკა არის ჯვრის მონასტრიდან წარმოშობილი. მოხსნილი ფრესკა არის, თანამედროვე საშუალებ ტექნიკური საშუალება იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ფრესკა მოიხსნას. და ეს ფრესკა მოიხსნა მეოცე საუკუნეში, უკვე ბოლო ათწლეულებში ეს გაიყიდა სამწუხაროდ. აი ეს სამწუხაროდ და გასაოცარი ფაქტიც არის, გაიყიდა და ერთ-ერთ კერძო კოლექციაში იყო, მაგრამ შემდეგ მოხერხა ამის გამოსყიდვა, ჩამობზანება საქართველოში და ეხლა ამშვენებს წმინდა ტაძარს, ჩვენსაც სვეტიცხოვლის ტაძარს, და იქ ვინც მოხდება, აუცილებლად ყურადღება მიაქციოს და მოილოცოს ეს შესანიშნავი ფრესკა. თუმცა ახლა სამხრეთ კედელზე არის გადმოტანილი, ცოტა ხნის წინ შეუცვალეს კეთილი. მამაზურაბ, დღეს 25 თებერვალია და ჩვენ საუბრის დასაწყისში შევახსენოთ ჩვენ ტელემაყურებელს და აღნიშნოთ, რომ ეს არის საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე უმძიმესი დღე და რა კი დრო დაგვრჩა თქვენი აზრით საინტერესო და დამოკიდებულება ამასთან დაკავშირებით, 25 თებერვალი საბჭოთა ოკუპაციის დღე. და აი ამით დაასრულოთ ჩვენი საუბარი. რა თქმა უნდა, ჩვენი საუბარი დასრულება აი ამ თარიღის აღნიშვნის გარეშე არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ ერთ-ერთი უმძიმესი დღე გახლავთ საქართველოს ისტორიაში, როდესაც მოხდა საქართველოს დამოუკიდებლობის დაკარგვა 1921 წელს, შემოსვლა წითელი ჯარისა, რუსეთის წითელი ჯარისა და ოკუპაცია. და თქვენიცით, რომ აი ეს დღეები, თებერვლის ეს დღეები, არამარტო დღევანდელი დღე, არამარტო წინა დღეები, წინა 10-15 დღე, ეს იყო დღეები, როდესაც იღვრებოდა ქართველთა სისხლი უხვად, და ბევრმა ქართველმა ვაჟკაცმა, მათ შორის ახალგაზრდამ, თავი დადო საქართველოსთვის. მაგრამ ეს იყო მხოლოდ დასაწყისი უბედურებისა სამწუხაროდ. შემდეგ ამას მოყვა 1922-23 წლის რეპრესიები, აჯანყებები, დახვრეტები, განსაკუთრებით 24 წლის შემდეგ ძალიან ბევრი ქართველი პატრიოტი დაიღუპა, და შემდეგ უკვე შემდგომი რეპრესიები, 36-38 წლის რეპრესიები და ბევრი სხვა რამო. 1951 წელს განხორციელებული გასახლება საქართველოს და ათასობით ადამიანისა. და რა თქმა უნდა, ეს იყო დასაწყისი იმ უბედურებების წყებისა, რომელიც ძალიან ძიმე დაღაც დაესვა ჩვენ სამშობლოს, ძალიან ბევრი ადამიანი განადგურდა, რა ძალიან
დიდი ძალადობა მოხდა საქართველოსა სულზე. ესე იგი აბსოლუტურად ერთია რომ ამდენი ხალხი დაიხოცა და მეორეა კიდე რომ გააუკუღმართეს ჩვენი ისტორია, გააუკუღმართეს ჩვენი თქვა ჩვენი გმირები ცხოვრება, გმირები მოღალატეებად აქციეს ბჭყალებში, პირიქით მოღალატეები გმირებად შერაცხეს და ამავე დროს აი ძალიან დიდი დაწყმა მიიღო საქართველოს ეკლესიამ, შეურაცხყოფილი იქნა ის, შევიწროებული, დევნილი აღმოჩნდა. ასე რომ ეს ძალიან მძიმე დღეა მთელი ჩვენი ერისთვის, მათ შორის ეკლესიისთვისაც. მოკლედ ეს კარგად ჩამოაყალიბა წმინდა ამბროსიამ მსარებელმა ხელაიამ, რომელმაც გენუის კონფერენციაზე მიზური წელში აღწერა, რომ რამდენად უბედური დიდი სტანჯვა მოიტანა ამ საქართველოსთვის, რომ იტანჯება ჩვენი ერი, ჩემი სამწო იტანჯება, ჩვენ ჩამოგვართვეს, წაგვართვეს ტერიტორიები. აი ესე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენ მეოცე საუკუნეში წაგვართვეს ჩვენი ტერიტორიების ნახევარი. ახლა უფრო მეტიც არის წარწმეული ეს ამ ფაქტს ნაკლებად ექცევა ყურადღება და აი ეს ყველაფერი დაიწყო ამ ოკუპაციიდან, 1921 წლის ოკუპაციიდან და მე მინდა რომ მეთმა მოიხსენოს ყველა თქვა ხოლო უფალს რომ მეთმა აცხონოს ყველა სამშობლოსთვის თავდადებული ადამიანი და მე ვიცი რომ დევრი სასულიერო პირი დღევანდელ დღეს პანაშვიდს და გადაიხდის ეს ამაში დაწუნებულები ვარ ჩვენ ვერი ქართველი სასულიერო პირი პასუხისმგებლობით ეკიდება სამშობლოსთვის თავდადებულთა სულისათვის ლოცვას და მეთმა აცხონოს ეს ადამიანები და მეთმა ნათელი მომავალი მისცეს ჩვენ ქვეყანა საქართველოს. ამინ. ჩვენ ტელემაყურებელს შევახსენებთ, რომ ვისაუბრებთ კიდევ ამ თემაზე. ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ბატონი დიმიტრი შველიძე იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი და კვლავ შევეხებით და მიუბრუნდებით ამ თემას. ჩვენ სარგებლობთ თქვენი სტუმრობით, მომართალია გადავაცილეთ დროს, მაგრამ არ გვიწყენს ალბათ ჩვენი ტელემაყურებელი. ჩვენ საუბრის დასაწყისში ვთქვით, უბრალოდ ერთხელ მივესალმეთ მაყურებელს, შევახსენეთ, რომ დღეს საქართველოს ეკლესიასევე მოიხსენიებს ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის ხსენების დღეს და აი ამაზეც რა ვთქვა თორეც სიტყვა და დაგემშვიდობებით. ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი ჩვენთვის განსაკუთრებული მნიშვნელობის ხატია, აი ანჩის ხატი არის ესეთი მნიშვნელობის ჩვენთვის და ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი და გვფარავდეს მისი მადლი და ძალა და ვისურვოთ ის რომ ამ ხატის მადლი არ მოაკლდეს საქართველოში, დაიცოს, დაიფაროს საქართველო და ქართველებს უფრო მეტი პატივისცემა გამოვხატოთ, გამოამჟღავნოთ ჩვენი სიწმინდეების მიმართ და უფრო მეტად ვისწავლოთ მადლის მიღება ამ სიწმინდეებისაგან. დიდი მადლობა დეკანოზის ზურაბ ცხოვრებაძე საუბრობდა წმინდანების შესახებ. ახლა შეგგზის ლოცვა ერთად აღვივლინოთ და მოყურებთ.